იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. ნაკთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45. მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო და ჩემო Facebook გამომწერებო, მე გახლავართ გელა კვარკვალა, ეს ჩემი შოურუმია. გასეთი შოურუმი ამიერკავკასიაში, საერთოდ არსად არ არსებობს ძვირფასო მეგობრებო. დიახაც, უშუალოდ საქმეზე გადავიდეთ. ეხლა მე მინდა მოგიწოდოთ, რომ გაიაქტიუროთ ზალის ღილაკი, კალაკოლჩიკი არის მან, დააწვევით მაგ კალაკოლჩიკს და გამოწერილი იქნებით თქვენ. და ძვირფასო მეგობრებო, მე გავწყვიტე, რომ გადავიღო ჩემი საიმიჯო ვიდეო კლიპი, მეგობრებო, რომელიც როლიკი სულ იტრიალებს YouTube-ზე, Facebook-ზე და კიდე სხვა სოციალურ ქსელებში. სამომავლოდ აუცილებლად UNESCO ძეგლთა დაცვის სიაში შეიტანენ ამას. გელა კვარკვალაიას ლატე მოტორსი საერთოდ მერე საოცრება იქნება, აბა რა, რით ვარ ვერ გავიგებ მცხეთურ ღვეზელზე ნაკლები, აბა რა, ძვირფასო მეგობრებო, ახლა მე მინდა რომ კარგად დააკვირდეთ ყველაფერს, ახალი ოფისია და ამ ოფისში ყველაფერი არის, ყველა ვიდეო გადაღებები, ძვირფასო მეგობრებო, ყველაფერი აქ ჩიპებზე იწერება და ვიდეო კამერებზე, მეგობრებო. მე ახლა დავიბარე მსოფლიოს საუკეთესო პოეტები დედამიწის ზურგებიდან, რომლებიც შემოგთავაზებენ საუკეთესო რიტმებს. ქვაბი, მაბი, შპონკა, მონკა, ყველაფერი ზეპირად იციან და ვაწერინებ მსოფლიოს საუკეთესო ლექსებს, რომლებშიც გადავიღებთ მსოფლიოში საუკეთესო კლიპებსაც. დიღომში ამას ვამბობ მე ვამბობ გელა კვარკვალაია, უმაგრესი, უჩანგანესი, უჯილესი და უჯეტურესი მთელს ამიერკავკასიაში, ძვირფასო მეგობრებო. აქვე ძვირფასო მეგობრებო არის ჩვენი საუკეთესო რეჟისორი მთელს ამიერ, იმიერ და მრავალჟემიერ კავკასიაში, ლეონარდო სალია, ძვირფასო მეგობრებო, რომ გადამიღოს უძალიან მაგრესი კლიპი. ახლა მოუყვებით ჩვენს რადგან მაყურებელს რა ხდება ამ კლიპში, როგორი იქნება ჩვენი კლიპი და რა ვიცი, ყველაფერი იქნება ექშენი. მე ხა დაუძახებ ერთი წუთი და რა ქვია ამას კაცო, ხატული! ხატული, come on everybody, ხატული შემოდი და შემოიყვანე სულ ყველა ის რეჟისორები და სულ ყველაფერი, შემოდით გოგო. Come on everybody, გოგო. აუ, ბატონი გელა, I am welcome to you. ბატონი გელა, მოგესალმებით ბატონო გელა. ყველა რეჟისორები, გამარჯობა ბატონო გელა. ბატონი გელა, ყველაზე სუპერ-დუპერი გადამღებიც მოვიყვანე და რა ვიცი, ყველა აქ არის კლიპისთვის, ჩვენ მზად ვართ ბატონი გელა. ეს რა არის ბიჭო, ნაკოლკები რო რა არის? შენ ჩემთან ხო არ იჯექი ბიჭო? ა? შენ ნარდის კეთება შეგიძლია ბიჭო თუ არ შეგიძლია? ვინ არის ეს რა არის ეს ვინ ეს არის? მიდი ბიჭო იქით. აა ეს იღებს ოპერატორი. ეს იღებს ბატონო. გადამღებია ეს. ჩართე ბიჭო ერთი, კარგად გამოჩნდა. ჩართე აბა? სახე მიიღე ბიჭო რა არის? ისე კარგია. აბა, გავაგრძელოთ ერთი რა ხდება? მოკლედ ბატონო გელა მზად ვართ. მე ლეონარდო, ბატონი ლეონარდო გახლავართ, მე გესაუბრეთ. აა, სალია ლეონარდო. დიახ. ჩვენ ჩემს გუნდთან ერთად მზად ვართ, რომ გადავიღოთ უნიკალური კლიპი. ძალიან კაი თუ მზად ხართ. აბა, ლექსები და ისინი ყველაფერი ვიცით ხო ზეპირად რიტმები, რაც ეხა შემეფერება გელა კვარკვალაიას და საერთოდ უჯეტურესი კლიპი უნდა გამოვიდეს ეს. ყველაფერი გამოვა ისე, როგორც თქვენ გინდათ. თქვენ შეგიძლიათ მეგობრებო გადაბრძანდეთ თუ გნებავთ. მადლობა. Sit down, please. Yeah. აბა ჩემო მგოსნებო, ისეთი კლიპი უნდა გადავიღოთ, საერთოდ დაუბნელოს სულ ყველა დანარჩენ მოტორსები რომ გაგიჟდნენ და გაცობდნენ, აბა. აბა, ჩაყვარეთ ესე იგი ყველაფერი, ჩაყვარეთ რიტმები ძვირფასო. აბა ასეთი ბატონო გელა, მე ვარ გელა ბარკლი, მაქნებს არ აქვს შპაკლი. ასეთი? გაიმეორე ბიჭო, როგორ თქვი? მე ვარ გელა ბარკლი, მანქნებს არ აქვს შპაკლი. ანუ სულ ახალია რა, ფაქტიურად. მოიცა კაცო, შპაკლი თუ არ აქვს, ესე იგი ესე იგი კარგია, ახალია რა. შენ როგორ გეტყობა რომ შენ ჩვენებული ხარ მაინც. აწურიე ბოლოში. აა, ყოჩაღ შენ. Wow, crazy. აბა რა, მე მინდა ძვირფასო მეგობრებო ისეთი კლიპი გამოვიდეს, რომ გელა კვარკვალაია გამოჩნდეს როგორც ავტოინდუსტრიის ფარაონი. მშვენიერია. ვაუ! და ბოლოს უნდა დაეწეროს ლატე მოტორსი გელა ხეოფსი. მშვენიერია ბატონო გელა. ვაუ! კარგად შემეტენი, არ არის, არ მომწონს. ვაიმე გედო, რა არის რო იყო ეს ვაფშე რა ვიცი რა, აი თქვენ ხართ ჩემი პირადი ზევსი ბატონი გელა. დამბურძგლა რა ხატული რა მაგარი ხარ. არ ვიცი რა ყველაფერი როგორ არის რო გეხერხებათ, აი გუშინ მაგალითად უცბად დუბაიში იყავი, დღეს აქ ხართ, ეს ლექსები, ეს რაღაცა მანქნები, ეს ყველაფერი და რა ლამაზი ყური გაქვთ ბატონი გელა. აა? თვითონ ეს ბიბილო გაქვთ, აი რაღაც კოხტა, როგორც ისეთ კაცს ბიძ მესმეს შეეფერება, ზუსტად ისეთი ბიბილო გაქვთ თქვენ. ხო და როგორ ნერვიულობ ახლა დუბაიში განვითარებულ მოვლენებზე? ბატონო გელა, ბოდიში მანამდე შემიძლია ეს ხეოფსი ძალიან მომეწონა, ორიგინალური იყო. პირამიდაც ხო არ ამოვანათოთ გრაფიკულად? პირამიდას ისედაც ვაშენებ ბიჭო ჩემთან რა თინდა პირამიდას ვაშენებ მე ისედაც კაცო. აკლდამას ხო ვაკეთებ მე ჩემთან გრაფიკულ. პირველი პირამიდა იქნება, პირველი პირამიდა იქნება მთელ აღმაშენებლის გამძირზე ბიჭო, რას ამბობ? ჩემი პირამიდა იქნება პირველი იქ. მშვენიერ, გადავიღოთ. როგორც გამოხვალ თუ არა ეგრევე იქნება ჩემი პირამიდა. რა. აუ ბატონო გელა, სხვათა შორის მე მაინტერესებს რაიმე ფასდაკლებას ხო არ გეგმავთ ან გაქვთ, რომ კლიპში ეგ მესიჯიც გავუშვათ. რა თქმა უნდა, ძვირფასო მეგობრებო და ძვირფასო საზოგადოების წევრებო და ფაცებუკელებო, იცოდეთ რომ ყველაფერი ფასდაკლება, შერჩევითი ფასდაკლება გვექნება ჩვენ, ძვირფასო მეგობრებო, გრანდიოზული შერჩევითი ფასდაკლება. ბოდიში შერჩევითი ფასდაკლება რას ნიშნავს? აი მანქანის კლიენტი ხო მოვა მაგალითად, ხო? მანქანის კლიენტი რომ მოვა, უნდა მომეწონოს. გელას უნდა მოეწონოს, უნდა იყოს ჩვართალა და მოძრავი გოგო უნდა იყოს და უნდა იყოს ცეცხლი, აი როგორც ხატული არის ასეთი. ახ მიოტე! აბა რა, მაგათ ექნებათ ფასდაკლება მახინჯებზე და იმაზე ფიზიკურად ვერ შევძლებ უბრალოდ. გასაგებია, კი ბატონო, გავითვალისწინებთ. ფიზიკურად ვერ შევძლებ, ხვდები და ნუ გამომეხმაურები ძვირფასო მეგობრებო, სიმპათიური გოგოები, welcome სულ ყველა. აო, გელოდებით, welcome party. ახ რა ლამაზი კეფა არის რო გაქვთ ბატონი. მოგეწონა? ძალიან ლამაზი, აი ოდნავ სიწითლე შეპარული, მაგრამ ძალიან ლამაზი და ფორმაში სულ ესე მტკიცინია რაღაცნაირად. ძალიან ლამაზი. აუ ბატონი გელა, მაინც ნერვიულობ რა ამ დუბაის თემებზე ეხლა რა, თქვენ რო სულ დაფრინავთ ტუ და სუ და რაღაცა. რა ვქნათ? არ გეშინიათ? მე რისი უნდა მეშინოდეს გოგო, მე საერთოდ ტრამპი აიღე, ნეთანიახუ აიღე, ხამანი აიღე, ყველას ვიცნობ მაგათ მე სულ ყველას, აბა რა ყველას თითო რავი ნარდი მაქვს მაგათთვის ნაჩუქებული. გაჩუქებული მაქვს ნარდები რომ კრინ რო ისმის, ვინ თამაშობს იცი? ნეთანიახუ. მართლა? აბა როგორ რა? და იცოდეთ სულ ყველამ ხო რომ დუბაიში არის ორი რამე საერთოდ რა ხელშეუხებელი. გელა, კვარკვალაია და ბურჯი ხალიფა. აბა როგორ? ორივე ალბათ ესეთი აშხვართალებულები რო ხართ მაგის გამო. აბა რა! აუ. შენ მან ცინიზმი ხო არ ჩადე ეხლა ცოტა ხანი? არა ბატონი გელა არა ხო? დედა რა ლამაზი ცხვირი არის რო გაქვთ, ოდნავ მოკვაკულია, მაგრამ ძალიან სწორია თან. ახლა მე მინდა რომ საქვეყნო ხატულის პრემია დაურიცხო. ოხ. აბა რა, რო არ ხართ ბიზნესის, არ ვიცი რა. ორი პრემია შენ. რო არ დამავიწყდე ეს პრემია, ჯვარი უნდა გაგიკეთო. რო შემოგხედავ რომ პრემია ის ვიცოდე რომ მოსაცემი. გავგიჟდი, გავგიჟდი. საოცარი ამბის მოსწრენი ვარ. როგორი უმშვენიერესობესი გაქვთ. ახლა სულ წავშლი მაგ პრემიას ვიცოდე შენ, ნერვები არ მომიშალო. ახლა მე მინდა ძვირფასო მეგობრებო, ჩართული ხოა ბიჭო კამერა? ახლა ძვირფასო მეგობრებო, ძვირფასო ფეისბუქელებო, ძვირფასო ტვიტერელებო, მე მინდა გადავიდეთ ჩვენ უნიკალურ პოეტებთან, რომელმაც გარითმეს და ლატე მოტორსზე დაწერეს უამრავი კარგი ლექსები. დიახ, ბატონო გელა, შემიძლია ერთი რითმა წაგიკითხო? ადე კი ბიჭო ბეგზე. დიახ, ავდგები რა თქმა უნდა, ეხა დავწერე. თუ გინდათ ყავდეს გელას მანქანა, შენ უნდა გქონდეს ფულის ქარხანა. ვინ არის ეს? ვინა ხარ ბიჭო, რანაირი კილო არ მომწონს შენი, შენ მეგრელი არ ხარ ხო? არა, მეგრელი არა ვარ. რა გვარი ხარ შენ ბიჭო? კოცირიძე. დაჯექი არ მინდა შენი არაფერი, დაჯექი. რაღაცნაირი უშნო ლექსები აქვს ბიჭო, რაღაცნაირი რა, რაღაცა აკლია შენაც მარილი აკლია ბიჭო, რა არის ეს? იმას ხომ არა, თქვენ გაქვთ ულამაზესი ლექსები ბატონი გელა. ე? კი, თქვენ ლექსებს წერთ ბატონო გელა? თქვა ჩემი ლექსები? თქვით და გავითვალისწინეთ. მაშინ ავდგები, მე იქიდან გადამიღე ბიჭო, შე გამختარო, გადადიგი. გაძირბაზე მეგობრებო, ექსკლუზიურად გელა ბარკალაიას ახლახანს მოფიქრებული ლექსი ძალიან დიდია ძვირფასო მეგობრებო და დასხედეთ და მომისმინეთ. გელას უყვარს ბარკალი თანას თვალის კვარკვალი. ა როგორია? გენიალური. სად არის აპლოდისმენტები? სად არის? ძალიან მაგარია. ვაუ! ჩემი სულის კანკალი, ჩემი გელა კვარკვალი. აუ დამბურცგლა რა, სულ დამბურცგლა რა. ბრავო. შენ რამე თქვი ბიჭო, რაღაცა მოიხმა. თქვი რამე გელა კვარკვალაია? სულის ბარბალაია. რა გვარი ხარ ბიჭო შენ ესე თამამად რო წერ ამ უტინო ლექსებს? რა გოცირიძე ვარ. გოცირიძე ხარ? გოცირიძე ბიჭო რა ჭველი მოხვედი მათი დავაი ეხა აქედან. პასტა დაგიტოვე ბიჭო. პასტა დაგიტოვე ბიჭო. ამას უყურე როგორ გაბედე გამختარი ოპერატორი დაინახე ბიჭო რა ქნა? ჰა? კაი ბიჭი ხარ შენ რო არ გოდა ისე, ჰა? ა როგორი იყო? ხატულია თქვი? ო, ღირსი იყო გასაგებია. მომისვრალე ეგრევე, კი ბატონო, თქვენ არის თქვენ ძალიან ლამაზი ბეჭები და მხრები გაქვთ, აი ერთად გალობენ ორივე ერთად. წვიმებს ვერ ვხედავ, მაგრამ ისიც ძალიან გლამურული გაქვთ. აი, გესმით? აი თანამშრომელი პრემია. ვის უნდა პრემია? აი დიდი პრემია გინდა შენ. აი ამ ხელა პრემია შენ. შენ რა კი მოიწითავი ბიჭო, მე შენ რა ნანება შენ მოდი. შენ ამ ხელა პრემია გინდა. აქ არის დიდი პრემიები ასე, მაგრამ შენ სულ პრემია გინდა. უღრმესი მადლობა ბატონო გელა. ძალიან დიდი მადლობა. ეს რა კაცია? ბატონო გელა. ახლა რას ამბობ, რას მთავაზობთ, აბა კიდე რაღაცა კულმინაცია ძვირფასო მეგობრებო. თუ გინდათ იაროთ მანქნები, ძვებიც კი არა ახლები, მოხვალ განგიანი პრიუსი, გაგიშებთ გელენდვაგნები. მოდი ჩვენ ნელა ჩვენთან აყენია ყველას, ვარ შოურუმებში ცივად, ჩვენ შოურუმებში ცხელა. არ დამეზარება შველა, მოუთმენლად გელით გელა. გელა გელით გელით გელა, ოდელია დელი დელა, ოდელია აბადელა, გულით გელით გელით გელა, გელა გელით გელით გელა, ოდელია დელი დელა, ოდელია აბადელა, გულით გელით გელით გელა. გელა რეიფრელი. ბრავო! ყოჩაღ ძალიან კარგი იყო ბატონო გელა. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45.